ზამთრის არდადეგების შემდეგ განახლდა თავისუფალი სკოლის გადაცემა თამამი აზრები და მეგახლავათ მისი წამყვანი მე-12 კლასის მოსწავლე გიგანი გაჯაძე. გამეცანი, რა ქვია შენ? ნიკოლოს. რა გვარია? ციცილაში. მე დაგიშოვ შენ დღეს ერთ კითხვას. რა იცი შენი გვარის შესახებ? მამიკო მითხრა სვანები არიანო და გადაიკეთეს გვარი. ფეგურთელები გიყვარს? დიახ. თუ შეგიძლია მითხრა ფეგურთელების სახელებია? ცნობილების. ცნობილი ქრისტიანო როლანდო არის მგონი. გაჩვენებ ახლა მე შენ ერთ სურას და თუ გამოიცნობ. აბა ეს თუ იცი ვინ არის? არა. აბა. არც. ეს არის ლიონელ მესი. ჩემი ძმა კაცი ეს. შენი სახელი? ნიკა. რა გვარის ხარ? ბუგურას. მე შენ დაგისვავ ახლა ერთ კითხვას. რა ტრადიციები გაქვთ ოჯახში? როგორ ხვდებით მაგალითად ახალ წელს? კარგი. მაინც როგორ? დედი გორას ამზადებს ხოლმე. საჭი. ვაშალებს ისრი ხოლმე, ხო? კი. აბა. მულტიმილებს ყურავ ხოლმე, ხო? აბა ის თუ იცი ვინ არის? კარგი ბიჭი ხარ. აბა, რამდენი კუთხე აქვს? 8 კუთხეც. რა? ჩენი სახელი? ლუკა. აი კაცი. მე ესე იგი, როგორია შენი სასურველი ქალბატონი? არის? ანუ როგორი გოგოები მოგწონს? მოდელები მომწონს, როცა კარგად დაცვიათ და ლამაზად გადიან სცენაზე. აბა ის თუ იცი ვინ არის? ხორგი ნახე ეს დამუშ სანუ. რა მოგწონს შენ სპაიდერმენში? ადამიანებს შველის ბოროტებს ამარცხებს და ასე შემდეგ. ხშირად ყურყურებ ხოლმე? არც ისე ხშირად. ხშირადაც არ ყურყურებ ხოლმე სპაიდერმენს? ჩემი დედა ძმა ამაჩენენ კომპიუტერზე. შენი სახელი და გვარი? გიორგი ქოჩი. და საიდან ხარ თვითონ? თურქეთიდან. და რა იცი საქართველოს შესახებ? მაგალითად, რამდენი ჯვრიანია საქართველოს დროშა? 5. კარგი ბიჭი ხარ. მაგალითად, თუ იცი საქართველოს ჰიმნის შესახებ რამე? თუ იცი საქართველოს ჰიმნი? და და რო წაგვიმღერო რამ? კი. ჩემი ხატია სამშობლოს, ახადე მთელი ქვეყანა. განათებული მთავარი წილა ყარი ღმერთთან. კაი ბიჭი ხარ. და თურქეთში მაგალითად რა არის? რა მოგწონს თურქეთში, აბა? აბა თუ იცი რომელ ცხოველს აქვს დიდი ყურები? არ გახსოვს? სპილოს. კაი ბიჭი ხარ. და სახში ხوار ყავს მოშინაურებული სპილო? არა. მომღერლების სახელები თუ იცი? ქართველი მომღერლების სახელები? აბა ის თუ იცი ვინ არის? ძერს ლელა წუწუმია. ჩემი დაბალი. შენი სახელი და გვარი? სურამაი სურაძე. რამდენი წლის ხარ? 10 წლის. შეყვარებული ყავს? არა. აბა ვინ იყო შოთა რუსთაველი? პარიგმახელი, დირიჟორი, ინჟინერი თუ მწერალი? მწერალი. ალადეც ამერიკის პრეზიდენტი თუ იცი ვინ არის? აბა ეს თუ იცი ვინ არის? ეგაის ობამა. კარგი ბიჭი ხარ. აბა დამის სახელი ყურძნის ჯიშები თუ იცი რამე? ცოტა მაინც ცელიკაური კიდე სახში თუ გაქვს რამე ყურძენი? ყურძნის ჯიში? არა. არა. კარგი. მითხარი შენი სახელი და გვარი? ზაზა გოქაც. აბა ზაზა, რა იცი ქართული ტრადიციების შესახებ? ქართული ტრადიციების შესახებ ვიცი, არის ქორწილი.
кейფი სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვანაირი სადღეგრძელოებია იმერეცაკ მაგალითად მხიარული აბა შენ თუ იცი რამდენი ფეხი აქვს რვა ფეხას რვა მალადეც აბა თუ იცი რატო აქვს რვა ფეხი და არა 9 იმიტომ რომ სიტყვა სანამ ხوار მოუტეხი მეცხრე ფეხი არა ფეგურთელები თუ გიყვარს აბა დამისახელე ფეგურთელების სახელები აბა თუ იცი რა ლიონელ მესი კრისტიანო როლანდო კასილასი საქართველოს ფეგურთელები თუ იცი აბა ვინმე ან რომელი გუნდის სკულში მაგივარი ხარ სესტაფონის ერთი ფეგურთელი აბა მითხარი ვინმე ჯაბადანი აბა ეს ფეგურთელი თუ იცი თვინ არის კრისტიანო როლანდო ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო მოწვეული სტუმრებს და თამამი აზრები გემშვიდობებათ მომავალ სამშაბათამდე.